Mașase davrundit sănăsese ceris merme, durpas hotele magurevlebom da, șeleba itcuas rom, aranacleb mișnolovani tema aris meore blocși, mitu pro, imitomat rom perspectivul tema, ce ni ahol gazdebistuis, dar am arto ahol gazdebistuis, rasat patoni guram, șerozia, țarmuat. И вот оно, гагасно, чем стумарс, чвен со стумарс, профессора Георгия Агирбая, ахлогазрдули инициативы с проактив, джгупи сакартолос, там пудзнабели, да, хамзванели, да, да, уйцхот, пир да, пир, суткот, сакмезе, гада, уйдет, гуитхари, да, рис проактив, джорджи. Сахели на гаум динаре, укон мог, сон, да, цактив, рубас, на река. Кева, да, да, первый раз, цален, дедим, арлова, мин, да, моги ходят, моцо, уйсти, да, интересабит, сам, уж не лован, темит, уж уалот, СРС, чем хорот, сац, организации сахали, пир да, пир, пасухов, мис, идея, да, мис, Сантрат Сарис проактивный, ахалгаздепис гаертианебас, аэртоплатформы шекнар, умелец, синергию улумшаоби шедегат, таехмаребас, ахартолоши ганавитарус, проактивный сазгадобис, чамугалбебас, ганавитарибас, халшецкопа. Рогур вапире там колапельзе, рогур вахурцелеб, тесари, чуен мирган хурцелеб, рухони, зебеб, да проектепи, рогур цолокалур донезе, асе, аэрташарисо донезе. Проактив роба, зогот могихсене батро, საქართველოს არტისტების ფართო ცნობილი ტერმინია ზოგადად. ამ მიზნით სხვადასხვა კამპანიებს ვაწარმოებთ სოციალურ კამპანიებს მიერ სხვას, რომლის ძირითადი მიზანიც არის სწორედ ამ თემის წამოწევა ჩვენი ორგანიზაციაში. ხო, ჩაგერთობი გიორგი, თქვი რომ არტისტების ცნობილი ტერმინიაო. Машин გაგვაცანი. Ანუ საზოგადოებას უფრო. რა შეიძლება არ იცოდეს, ხო? ხა, ანუ ამ არტისტების ცნობილი ტერმინიდან გამომდინარე ის არის, რომ შუალო თავიდანვე როცა გვიწევდა მსგავს ღონისძიებების გაკეთება, ძალიან ისე იყო, რომ აქტიურობასთან ასოციაციას აკეთებდნენ. შეიძლება რაღაც კარგი იყო, მაგრამ კონკრეტულ განმარტებამ დგას რაღაცის დეფიციტი იყო. მოკლედ რო განვაცხადოთ, რაც ეს არის სტივენ კოვის, ცნობილი ამერიკელი, ასე ვთქვათ, პუბლიცისტი, მწერალი, ბიზნეს ტრენერი და ასე შემდეგ, რომელმაც თავის ძალიან ერთ მაღალ ეფექტიანი ადამიანების შვიდი ჩვევა, ციგნი არის ბესტსელერი, რომელიც ნომერ პირველი ჩვევა გახდა სწორედ იყავი პროაქტიური. რას გულისხმობს პროაქტიურობა? პროაქტიურობა ნიშნავს იმ კონცეფციას და იდეოლოგიას ემყარება, როდესაც ძირითადი მიმართულება ორი წარმოიდგინეთ ორ ნახვარსფერო. ნახვარსფეროში არის შიდა გავლენის წრე, დარდის წრე. პროაქტიული ადამიანები მუდმივად ცდილობდნენ, რომ ეს გავლენის წრე გააფართოვონ და გააფართოვონ, გარღვიონ კომფორტის ზონები. Იყვნენ ინიციატივიანები და ძირითადად დამოკიდებულება ამ ორი ტიპის ადამიანებს შორის, პროაქტიულ და რეაქტიულ ადამიანებს შორის არის ის, რომ დამოკიდებულება ცხოვრების მიმართ, ადამიანების მიმართ, დროის მიმართ, იმიტომ რომ ძირითადად არის, რომ პროაქტიული ადამიანები ამ ყველაფერს უყურებენ სიტყვაზე პრობლემას, რომელსაც არ უცდიან, მათ ანუ შესაბამის რეაგირებას ახდენენ, რაციონალურ გადაწყვეტილებებს იღებენ, რომ საკუთარ თვითონვე არიან გაანალიზებული აქ, რომ საკუთარ ცხოვრებაზე მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ ვართ პასუხისმგებლები, თუ რამეს ვახცევთ. ხოლო რეაქტიული ადამიანები საპირისპიროდ, თუ რამეს ვახცევთ, ფიქრობენ, რომ ყველაფერი ჩვენი დამსახურებაა, ჩვენ ვართ უნიკალურები, ხოლო თუ რამე არ გამოვიდა, ფიქრობენ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ რაღაცამ ხელი შეგვიშალა, არასაკმარისმა მოტივაცია იმით, ხელმძღვანელობამ დაუშვა რაღაც შეცდომა და გამომდინარე ეს არის ძირითადად ამას. ხო, ძალიან კარგი, განმარტეთ, პროაქტიულის განმარტებაზე იყო საუბარი და შესაბამისად აქტიურში ერეოდა საზოგადოებას, თუმცა ახლოს არის შინაარსობრივად რაღაც დოზით მაინც და ალბათ ასე ვთქვათ. ხო, მაგრამ მეორე მომენტიც არის, რაც მომწონს მე გიორგის ნათქვამში, ანუ უпроსორეთ იმ გზავნილში, რაც აქ არის. Რომ ის რაც დღეს შეიძლება ჩვენ საზოგადოებას გარკვეულად აკლდეს, სწორედ ეს ენერგია. კი, და მე გადაკონვერტირებული რაღაც და არა გადაბრალებადი სხვა რამეზე, აი თქვა იმ მეორე სეგმენტში, ანუ პრინციპში დასახვა მიზნის, განხორციელება და აუცილებლად მიღწევა იმ მიზნის. Ну, კარგია რომ ეს იყოს მიღწევა. ხო, მიზანი და შინაარსობრივად გავიგეთ დაახლოებით და ეხა გითხარით როგორ ეს ყველაფერი. ანუ როგორ ვახცევთ ამ ყველაფერს? ამ ყველაფერს თვის ჩვენი ორგანიზაცია პროაქტივ ჯგუფ ჯორჯია, რამდენიმე მიმართულებით მუშაობს აქტიურად. ეს ერთ ლოკალურ დონეზე, სხვადასხვა აქტივობების, ღონისძიებების გაკეთებით, ერთჯერადი ღონისძიებები, თუნდაც კამპანიები, ტრენინგ მასტერ კლასები პერსონალურ განვითარებაში, ამ პროაქტივის წამოწევაში. Стивен Ковишвид, ანუ ერთ-ერთი ამოსავალი არის ჩვენი ორგანიზაციის ერთად კონცეფცია და идеოლოგია ერთნობა, სწორედ ამ ნომერ პირველ ჩევას იყავი პროაქტიური, რომელიც ფარგლებში სხვა აწარებს სხვადასხვა საჯარო სახვედრებს, კერძო უნივერსიტეტებში, სახელმწიფო უნივერსიტეტებში, რომელიც ფარგლებშიც დაახლოებით 500 მეტი ადამიანი იყო ახალგაზრდა ჩართული ამ მიმართულებით, ამ სხვადასხვა შეხვედრების განმავლობაში. გარდა ამისა, აქტიურად თანამშრომლობთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან. ჩვენი ორგანიზაციის ამ ეტაპისთვის დაახლოებით 20 მეტ ქვეყანაში გააჩნია 20-ზე მეტი საერთაშორისო პარტნიორი ორგანიზაცია, რომლის წყალობითაც აქტიურად თანამშრომლობთ ოქოს ევროკავშირი წარმომადგენლობასთან, ასევე ერასმუს პლუსის ფარგლებში. რაც ძალიან ეხმარება ამ მიმართულებით ადამიანებს, ამ უკიდებულ ცხოვრებაში რომ შეეჩვიონ საერთაშორისო პროექტებში მონაწილეობით,
კულტურათა გაცვლაში მონაწილეობით, სოფხედველობის ასე რომ ვთქვათ ცნობიერების ამაღლებაში და ასევე პროექტ ჩვენი ორგანიზაციის დახმარებით ასევე ვიტყვი რომ დაახლოებით 600 მეტმა ადამიანმა უკვე გაარღვია პროექტორობის ჰორიზონტი, ის კომფორტის ზონა და ვეხმარებით მაქსიმალურად რომ როგორც საერთაშორისო დონეზე Erasmus Plus-ის გამოკლევანია მოკლევადიანი გაცვლილი პროექტების სახით, ისე ადგილობრივ დონეზე ჩაერთონ სხვადასხვა აქტივობებში, ტრენინგებში, მასტერკლასებში, ეს იქნება საერთაშორისო დონეზე თუ საქართველოში და ასევე რეგიონებშიც ფიქრობ სამომავლოდ. გიორგი машин მე თუ სწორად გავიგე შენ ბრძანებდი რომ 7 კომპონენტისგან შედგება ამ ამერიკელის ჩვენი кайკაცის ასე ვთქვათ რჩევები პირველი გავიგე კი ბატონო აი მეორე მე თუ არის ესეთი რა არის მეორე მაგალითად ანუ მეორე არის დაი ანუ სხვადასხვა 7 ჩევა ზოგადად ეხლა 7-ვე ჩევა რომ აქ სათავად განვიხილოთ ფიქრობ რომ არა ხო მაგრამ ესეთი რაღაცა და ახლა ამ მოარჩიოთ მაშინ 3 საუკეთესო არა 3 საუკეთესო ანუ ეს ერთ-ერთი არ არის ეგეთი კარი ძირითადი პრინციპი რაც არის ენერგიული მუშაობა ენერგიის ეფექტი შენიერი რაც გულისხმობს რაც გულისხმობს ენერგიის ეფექტი რომ გივირით ეს განთქულია დიახ ძალიან ანუ ენერგიის ეფექტი ძირითადი მიზანი არის ის რომ როდესაც ორი ანუ აღებული ორი რაღაც საოდენობის ჯამი შედეგი რეალურად არის მესამეს მეც რეალურად წარმოვიდგინოთ სიტყვაზე რომ რაღაც 100% ერთეული ერთ-ერთეული მეორე ერთეული როცა ამათი ჯამი არის 2-ზე მეტი ამ შემთხვევაში გვაქვს ენერგიასთან საქმე ენერგიის მაგალითები არის თუნდაც ფეხბურთი რაგბი სამაში სპორტის სახეობები როდესაც გუნდური გუნდის სახეობები ეს სახეობები რომელსაც სიტყვაზე მარტივი მაგალითი რომ რონალდო რო აიგო, სიტყვაზე კრისტიანო რონალდო რო აიგო და ათამაშა რომელიმეც გუნდში. ხო, ზესტაფონის მეტალურგში. სიტყვაზე. ხო, ანუ ვერ მიაღწევს იმ დონის წარმატებას და შეიძლება ლიგა ვერ მოიგოს, როცა ეს თამაშობს რეალ მადრიდში. დიახ. დაახლოებით სინერგიის პრინციპით ესე მუშაობს, როდესაც ახალგაზრდები ერთიანდებიან, ასე ვთქვათ, პროაქტიულ ჯგუფში, ეს ახალგაზრდები რომელსაც აქვს სხვადასხვა დადებითი, ასე ვთქვათ, თვისებები. მაგალითად შეიძლება იყოს ზოგს აქ ძალიან თარგულ მაგალ დონეზე მოლაპარაკებების ხელოვნება, ზოგს კომუნიკაციის, ზოგს კავშირები არ გარკვეულ. ეს ერთიანდება. ეს ერთიანდება, ეს ჩვენი ახალგაზრდების გუნდი, ასე რომ ვთქვათ, მუშაობს, სწორედ დაკომპლექტებულია იმ სხვადასხვა უნიკალურ თვისებებს ქონე ახალგაზრდებისგან. ახალგაზრდებს და ახორციელებს გავს გონებებს, რომელიც ეხმარება უშუალოდ ფართო აუდიტორიას და ასე რომ ვთქვათ, ახალგაზრდების უფრო დიდ ინტერესს. ხო, და ცალცალკე ეს ადამიანები წარმოვიდგინეთ, რომ ეხლა ოთარის რაღაც, ჩემი კიდე სხვა თვისება, შენი კიდე სხვა თვისება, გავერთიანდი და ერთმანეთს ვავსებთ, მაგრამ ცალცალკე რას ვაკეთებთ? ანუ ხორვაში არა, ბაში არა თოთარი ხა. თანა დამასწრო, მე თვითონ შევცვლი და ვიტყვი, რომ აზი უზიარებთ ერთმანეთს. კი, რაღაც თვისებებს, ანუ სხვა თვისებებსაც ვავითარე პარალელურად. კი, რა თქმა, ანუ ჩვენი ორგანიზაციის წევრებისთვის, ანუ პრიორიტეტი, ანუ უნიკალური ისაა ჩვენი ორგანიზაციის ერთ-ერთი, რომ ჩვენი ორგანიზაციის წევრები, ანუ ჩვენი ორგანიზაცია ვიტყვი, რომ წევრობაზე დაფუძნებულია ახალგაზრდული ორგანიზაცია, არასამთავრობო ორგანიზაცია, რომლის წევრების, ანუ თავი არის, რომ ერთმანეთი განვავითაროთ და ერთმანეთი გავაძლიეროთ. ამ მუდმივი განვითარების ტრენინგი, ანუ პერსონალური განვითარების ტრენინგები გვაქვს ამ მიმართულებით. ძირითადად ჩვენ რატო გახდა ამ ორგანიზაციის საჭიროება რომ დავანახოთ, მაშინ აქედან დავიწყებ. მოგიხსენებათ, რომ თანამედროვე გლობალური კონკურენციის პირობებში საბაზრო ეკონომიკაში დასაქმების ბაზარზე უფრო და უფრო მაღალ სტანდარტებს ეთხოვენ დამსაქმებლები. გამომდინარე აქედან მარტო პროფესიონალიზმი აღარ გმარა. არის დამატებითი საჭირო კომუნიკაციის უნარები, არის დამატებითი საჭირო სოციალური, ინტერპერსონალური უნარები, უნარები და სხვადასხვა გავსი. ამის ტრეინინგს რეალურად თქვენ ორგანიზაციაში გადია. ხო და გამომდინარე აქედან უშუალოდ გარდა ამისა, პლუს ის აქვთ, რომ უშუალოდ იღებენ პროექტების დაგეგმვაში მონაწილეობას. როგორც მოხალისეობიდან იწყება, შემდეგ შეუძლიათ ნებისმიერ პროექტის კოორდინატორი გახდნენ, როგორც საერთაშორისო დონეზე, ასევე ლოკალურ დონეზე. ეს არის ეს უპირატესობა, რაც მე, ანუ ძირითადად მიზანი არის ახალგაზრდებს შეუქმნათ ეს შესაძლებლობა, როგორც პერსონალურ და პროფესიულ განვითარების მიმართულებით, რომ წარმატებულად დასაქმნენ საომავლოდ, იმიტომ რომ ეს ეგრეთ წოდებული soft skills ვიხმარ ამ დია, დია. აძგაბედო, ეხა სანამ ოთარი. ანუ რომელიც რომელიც აერთიანებს, იმიტომ რომ პირდაპირ ქართულ თარგმანი ამის არ არსებობს. ანუ ეს არის ნაკრები, კომპლექსი, სოციალური უნარების, ინტერპერსონალური და პერსონალური უნარების, რომელიც ამ მიმართულებით ჩვენ ხმარებით განვითარებაში ახალგაზრდებს, რომელიც ჩვენ ორგანიზაციაში არიან. ვინ არიან ახალგაზრდები საინტერესოა, ხო? თარ ანუ აუცილებლად დამხელი, დამხელი. და გიო, მე რო დაამატო ჩვენი ტელემაყურებელს კიდევ ერთი კომპონენტი რო აგვიხსნა. ერთი ვინ არიან ეს ახლა და მეორე გითხრა ენობრივად. ეხლა შენ ტერმინოლოგიურად ხმარობ შიგდაში ინგლისურს. ეთყობა აუცილებელი პირობაც არის რომ უნდა იცოდეს ნორმალურად. ქვეყანაში თუ ყოფილა როგორ დაეკონტაქტა. იმიტომ რომ რაღაცა ენაზღონეა ისა უბრალოდ. კი.
გამამდრანო ტერმინი პირველ შემთხვევაში ახალგაზრდებ მე უფრო კონკრეტულად ვიტყოდა ჩვენი ორგანიზაცია ახალგაზრდების რაჭელში მუშაობს. ჩვენი ორგანიზაციის ბენეფიციარები ასე რომ თქვა არიან 14-დან 29 წელს ახალგაზრდები. ძირითადად რომელსაც იმედო პროექტები გვაქვს რომელსაც შეუძლია სკოლის მოსწავლეებსაც მონაწილეობა მაგალითად გერმანიის ერთ-ერთი პროექტზე სკოლის მოსწავლეებს ვაგზავნით. არის სხვადასხვა ჩვენ პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად არის როდესაც სტუდენტებს და ახალგაზრდებს უფრო მეტად არა ჩვენთვის არ გვაქვს შეზღუდვა ასე რომ არის მაინც და მაინც უნდა იყოს სტუდენტი ან სკოლის მოსწავლე ნებისმიერი და ინტერესები მოტივირებული ახალგაზრდა რომელსაც რეალურად მე თქვენთან შეხება არ ამ ანუ რომ მოვიდე და გითხრა რომ გიორგი მაგ შენიერი პროექტი და გამიშვი მეც რაღაცა ბოლო წამებს ვითვლი შეხებისას ანუ რეალურად ანუ ეს არის მაგრამ ეს არის ჩვენ ორგანიზებებს ვისაც ვაკეთებ მაგრამ ჩვენ გუნჩი რა თქმა უნდა გამოცილი აზრი და გამოცილი ენერგია რა თქმა უნდა მისაღები და დასაფასებელია რადგან ორი ირაკლი გვეშველა მე შენ და გივი რადგან იმიტომ რომ ჩვენ ორგანიზებებში ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ იმ გამოცდილების დაგროვება, იმ გამოცდილების გაზიარება, ერთ-ერთი ძირითადი რაც არის, რომ ახალგაზრდებს კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობებს შეუგნათ და ეს წარსული გამოცდილების გაზიარების გარშე თითქმის შეუძლებელია. ძალიან კარგი და გიორგი ნებისმიერ ესე ვთქვათ აქტივობას, ქმედებას კიდევ უფრო ამყარებს და სტიმულს ზრდის, როცა ვაჩვენებთ რაღაც კონკრეტულ შედეგს. და ძალიან კარგი იქნება თუ შედეგებზე გვესაუბრები, აი მაგალითად ხალხის რაოდენობა რომელიც არის სადღაც წასული და რას აკეთებს იქ. იმიტომ რომ ძალიან კარგია ქართველისთვის მე მგონი კი არა და აუცილებლად კარგია, ხო, როდესაც მიდის სადღაც ნახულობს და ერკვევა სხვა ქვეყნის სპეციფიკაში, როგორ მუშაობენ, საერთაშორისო კონტაქტებს ამყარებს და ასე შემდეგ. კი ბატონო, მოკლედ, აი მამში ამ შემთხვევაში უშუალოდ ვისაუბრებ საერთაშორისო პროექტებზე, რაც ძირითადად არის Erasmus Plus-ის ფარგლებში, ეს არის მოკლევადიანი გაცვლითი პროექტი, რომელიც ძირითადად და აფინანსებს ყველაფერს. გზას, საცხოვრებელს, ადგილობრივ კვებას და მოკლედ ძალიან მაგარი პროექტია და ბატონ გურამი ავიც ალბათ ამით ახება რომ მაგ მართლობით თქვენ გიქნებათ გამოცდილება და ძალიან ცოტა სიბერეში ბენეფიტებში არისო ეს აქტიური მაგრამ გურამი ცნობილი დრომომანი, ანუ მოგზაური. ერასმუსელი ცნობილი. ერასმუსი. ხო და გამთინარი აქედან ანუ ერასმუსი არის ერთი დიდი ოჯახი, რომელშიც ერთხელ თუ მოიკით ფეხი და ერთ პროექტზე მაინც თუ მიიღე, მე უკვე ავტომატურად ყოველთვის აი კიდევ რომ მე და მე პროექტში მიიღო მონაწილეობა. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენი ორგანიზაციით ამ ზოგადად ამ ეტაპისთვის დაახლოებით 40-მდე ახალგაზრდას ისარგებლა, ასე რომ ვთქვათ, გაგზავნე ახალგაზრდები ჯგუფი გერმანიაში, შვედეთში, თურქეთში, სომხეთში, ბულგარეთში და ასე სხვადასხვა შვედეთ უკვე ახსნა. ნამდვილად სხვადასხვა ქვეყნებში, სადაც ჩვენი ორგანიზაციის წარმომადგენლები აქტიურად აღმყარებენ კავშირებს. ერთად პლუსი ის არის რომ საერთაშორისო გამოცდილების მიღება და ის კონტაქტები ურთიერთობა იქ აკეთებენ პრეზენტაციებს კულტურათა გაცვლა ანუ პროექტის ერთი ძირითადი ნაწილი ანუ თავარი ძალიან მაგარი რა კამერასმოს რო ეს ძირითადი დაფუძნებული არის არაფორმალური განათლების მეთოდებზე ყოველი აქტივობა ეს მოკლევადიანი გაცვლის პროექტები და ამის განმავლობაშიც აქტიურად ვითარებენ სხვადასხვა აგრეთვე წოდებულ სოციალურ უნარებს ინტერპერსონალურ უნარებს აღარ გამოიყენებს soft skills ჩავშალოთ უფრო მარტივი და აკმადია ხო და ერთი გიორგი უკვე შემოატრიალე აქეთ კი. მე კიდე 6 თვეა მატრიალებ და რა შემოფატრიალე. გიორგი ეს ტირაცა. გიორგი აგირბაია, ესე არ გეკონო შენ პრაქტიკულად შენ აგირბა ხარ. კი ანუ ფუძენ ამდენად კი ბატონო აბსოლუტურად გეთანხმები. ხო, მე მაინტერესებდა ესეთი რაღაც ერასმუსთან დაკავშირებით. ანუ ერასმუსის გაცვლითი პროგრამა აქვს უნივერსიტეტებს, მაგალითად ილიაუნი შეუძლია გაუშვას თავის სტუდენტები, კვალიფიკა შეუძლია თავის გაუშვას, არ ვიცი როგორ აქვს ყველას და ასე შემდეგ. თქვენ ამ შემთხვევაში რა კავშირი გაქვთ? ანუ თქვენ კონკრეტული უნივერსიტეტის გავლით უშვებთ და თქვენთან მოდიან კიდე ცალკე გარდა უნივერსიტეტისა. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ რა კავშირი გვაქვს? ჩვენ უშუალოდ კეთილნებაზე დაფუძნებით კონსულტაციებს უწევთ ახალგაზრდებს, რომელთა მმართველობის უნდათ, მაგრამ პლუსი რა აქვს რა მოკლევადიანი რა გაცვლის Erasmus პროგრამის, იმიტომ რომ როცა გრძელვადიან სასწავლო პროგრამაზე მიდიხარ, მან რაღაც დონეზე გარდა GPA-სა და მაღალი აკადემიური მოსწრებებს აქვს თხოვენ გამოცდილებებს, თხოვენ იმ სოციალურ უნარებს, თხოვენ რა გამოცდილება რა მანამდე რა რითხვი იყავი დაკავებული. მოკლევადიანში რა იგულისხმება? მოკლევადიანში იგულისხმება ჩვენ შემთხვევაში 1 კვირა და 2 კვირამდე პროექტები, ასევე არის საფარისია 2 კვირა ძალიან და ერთი. ნუ სხვადასხვა პროექტი ანუ გააჩნიან, იმიტომ რომ ჩვენ აქტიურად მუშაობთ ამ მოკლევადიანში, თორე არის მოხალისეობრივი პროგრამა, რომელიც არის 2 თვიდან 1 წლამდე ასე ნუ ჩვენ უფრო ამ ეტაპისთვის ფიქრობთ მაგასაც განვითარებს ამავდროულად, მაგრამ ამ მოკლევადიან გაცვლით პროექტებზე, რომელსაც ანუ უშუალოდ ჩვენთან მოდიან, ჩვენ ყავს პარტნიორი ორგანიზაციები ევროპაში, რომელთან ერთად წელიწადში არის 3 ასე ვთქვათ პროექტის შეტანის ბოლოა და რომელსაც დედლაინი ანუ შენებურა. ეგ უნდა მეთქვა, მაგრამ ხო, შენებურა თქვა დედლაინი პროექტის, რომელიც ფაგლებშიც ამ შეგვაქვს პროექტები დაფინანსების შემთხვევაში კიდე გვაქვს შესაძლებლობა რომ საქართველოსთან გავშვათ კონკრეტული კვოტა ახალგაზრდების
პროექტზე. ზაფხული ხო არის აქტიური პერიოდი, რომ მაყურებელმა კიდევ უფრო ასე ვთქვათ, მობილიზდეს და მოემზადოს ამ ყველაფრისთვის. ანუ ზოგადად აი მოდის ივლისი, არის ივლისი. ანუ ჩვენი ორგანიზაციის წელიწადის ნებისმიერი დრო აქტიურია. ანუ ეს გამომდინარეობს პროაქტიული ადამიანების ცხოვრებიდან. პროაქტიულები თორემ პროაქტიული ადამიანების ცხოვრებიდანაც, იმიტომ რომ პროაქტიული ადამიანები თავის დასვენებასაც ისე გეგმავენ, რომ ეფექტურად იყოს, მაქსიმალურად ცდილობენ მოგზაურონ ახალი კულტურების შემესწავლა და ასე შემდეგ. შემზე საუბრობს ოთარ. აი, გეუნენგო. კავშირია. მე იჭვი მქონდა რომ გიორგი შენზე ლაპარაკობდა, მაგრამ გაიგო რომ მაინც პროაქტიულ საერთოდ ანუ ზაფხულშიც, ანუ ჩვენ ვფიქრობთ უფრო აქტიურად, ანუ რა თქმა უნდა ზაფხულის პერიოდიც იქნება აქტიური, მაგრამ უფრო ფიქრობთ, რომ აი სექტემბრიდან შემოდგომიდან უფრო მეტ ღონისძიება გვექნება პროექტების ამმართულებით და ვფიქრობთ, რომ უფრო მეტი და ბოდიშს ვიხდი, ერთი ესეთი ინფორმაცია მინდა გავიგო გიორგისგან. აა თქვათ, რაიმე შეზღუდვა პროექტის წარმოდგენის ხრი, ან თქვენთან დაკავშირებს ხრი, იმ ახალგაზრდებს აქვთ თუ ნებისმიერი? კი ბატონო, ყველა თანასწორია, ყველა ნიშნით თუ თქვათ, ვისაც გამოცდილება არ აქვს იმათ ნაკლები შანსი. ანუ ორი აქ არის ორი ნიშნულოვანი მომენტი, მე რაც გავამახვილებ ყოველ ყურადღებას. Requirement. კი ბატონო. აჰა. მე მგონი მე გადმომყავს საკითხი. დედა. ორი როგორ უკვე მეტი ძალა გქონდა. ხო და მოკლედ ანუ პირველი ეს არის, რასაც Erasmus პროექტებსაც შეეხება, ეს არის რომ ორ ძირითად თემას პოლიტიკაზე და რელიგიაზე არ არის პროექტები. შენ მაპატია რა, მეგრულად შეიძლება იგივე თქვა. კი. აჰა. აი რატო ისე 1 2 3 აგერვართ რა, რანჩენია გამდენია. ბიზნეს მეგრული ცოტა მიჭიშ და ისე მესმის მეგრული. ხო. არა, ბიზნეს მეგრულზე მე არ დაფიქრები ვარ არასდროს. ხა ეს ყველაფერი მეგრულად არ ვიცი. ხო და განმაგრძოთ. ხო და ანუ ეს ორი მარტ ამ ორ თემაზე არ მუშაობთ. Erasmus პროექტის მაგლებში რელიგია და პოლიტიკა, დანარჩენი ჯანსაღი სპორტი, ჯანსაღი ცხოვრება, სპორტი, ლიდერობა, მენეჯმენტი პროექტების მარტ ამმართველებს მუშაობთ. რაც შეეხება კრიტერიუმებს. ჩვენ ორგანიზაციაში როგორ ხდება ძირითადად უპირატესობა ენიჭება რა თქმა უნდა ორგანიზაციის წევრებს პირველ რიგში პროექტების შერჩევისას, მაგრამ გვაქვს ღია განცხადებებიც. ეგრეთ წოდებული open call-ი, რომელსაც ახალგაზრდები ავსებენ ხოლმე და შემდეგ სხვადასხვა კონკურსების სახით იქნება, ეს იქნება test your English თუ ნებისმიერი სხვა მსგავსი ტიპის კონკურსები, რომელსაც გამარჯვებულსაც სრულად უფასოდ უშვებთ მე ევროპაში. მაგრამ ეს თემას უნდა პასუხობდეს, რა თქმა უნდა, ადამიანი, რომელიც სამართლის მართლობითა დაინტერესებული, მათ კულტურათა გაცვლა შეიძლება ნაკლებად დაინტერესოს, მაგრამ უფრო დაინტერესოს ადამიანის უფლებებზე პროექტმა. და კულტურათა გაცვლის სეგმენტი გაქვთ? კი, როგორია, კულტურათა გაცვლა ზუსტად კულტურათა გაცვლის სეგმენტი არის ჩვენი მონაწილეები, რომელიც ხო მონაწილეობას გერმანიაში ბულგარეთში დამიმართულებით, იმიტომ რომ კულტურათა გაცვლის პრო ჰუმანიტარულ და ანუ ამიმართულებით, რომელიც სოციოლოგიაზე მუშაობენ და ასე შემდეგ. ამიმართულებით არის ზირითადად ყველაფერს ადამიანების ჩართულობა. ეს კარგი დიდი არეალია, იმიტომ რომ ძალიან ინტერესია. ძალიან კარგია და ძალიან კარგია თქვენი აი კომპანიები, ორგანიზაციები ამ შემთხვევაში ეხმარებიან ხალხს, იმიტომ რომ ესე გავლია ჩემი სტუდენტობის პირველი წლები ოთარ. ან წარმოდგენს არ მქონდა თუმე რამდენი პერსპექტივა მქონდა გასაგებია. ხო, შენ გალიე მაინც და ჩემი სტუდენტობის პირველ წლებში წარმოიდგინე რომ საერთო ბურდღა არ იყო, აი ხსენებაც არ იყო, არც ნუ ერაზმ როტერდამელი იცოდა ვიღაცა, ვინც თქვა სწავლობდა ჰუმანურობის რაღაც საწყისებს და ჰოლანდიურ რენესანსს, მაგრამ ისე დიდი ანგარიშით აი გიორგის ძალიან მიხარია რომ კარგი რაღაცა წამოწყებები არის. ამ მართლობებით ძალიან მნიშვნელოვანი რომ აღვნიშნო, რა თქმა უნდა ეს არის თბილისი მაინც მეტნაკლებად არის ათვისებულია და ვფიქრობთ რომ ან ჩვენი ორგანიზაცია არის რეგიონალური ორგანიზაცია. ეს რეგიონალური ორგანიზაცია უფრო იმიტომ რეგისტრირებული არის სამეგრელოში და გამომდინარე აქედან ვფიქრობთ რომ რეგიონიდან. ოი, ეს არ ვიცოდი, ამი დაგვეწყო. მერე სამეგრელოში არის რეგისტრირებული და ვფიქრობთ რომ ანუ ეს ანუ რაღაც ეტაპი იყო, იმიტომ რომ სამეგრელოზე ნელა ილაპარაკი აქვს მეგრელოში. ანუ სწავლიდან გამომდინარე აქვს სწავლა მაგისტრატურა უნივერსიტეტში, რაღაც გამომდინარე აქედან და მე რო ძალიან დიდი სურვილი მაქვს და ჩვენი სამაგრელო გეგმებში შედის ორგანიზაციის რომ რეგიონებში განვითარდეთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნა არის. აი სხვადასხვა პროექტებს როცა ვაკეთე ტრენინგებს გვევნებიან ყოველთვის რა არის ბათუმში, ქუთაისში, სენაკში თუნდაც. მაგრამ მე უნდა სახელსაც გეტყვით კომპანიის, აი თქვა ფილიალი ბაჟე ინტერნეიშნალ, ცუდი იქნება ან ღომი რაღაცა ეს LRG. კომპანია შეიძლება, კომპანია. ანუ head office კი არა, სათაო ოფისი არის ზუგდიდში და თბილისში არის ფილიალი, როგორც წესი. ანუ ასე რომ ვთქვა ოფისი არ დაახლოებით მას გამოდის რეგისტრირებული არის, მაგრამ სინამდვილეში გიორგის ხონდა ჩანაფიქრი რომ სოხუმში ყოფილიყო, მაგრამ ჯერჯერობით ჯერჯერობით მანამდე იქნება ეგზრე. კაც იქნება, მე გვაქვს ამ რა ეგზრე. ხო, რომელიმე უნივერსიტეტის ბაზაზეა თუ ნეიტრალური დამოუკიდებელი ორგანიზაცია? ამ ამას აქტიურად თანამშრომლობს სხვადასხვა უნივერსიტეტთან აქტიურად თამაშობ, თამაშობ და გამომდინარე იქიდან რომ ჩემი სწავლებიდან გამომდინარე ტექნიკურ უნივერსიტეტთან თამაშობ ამ ეტაპზე აქტიურად.
და მაგის პარკლებში ვახორციელებს. ზირითად კი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი, რომელს პარკლებშიც ვახორციელებს, სხვადასხვა ღონისძიებებს, მაგალითად საერთაშორისო და ახალგაზრდა ლიდერთა სამიტი, რომელს პარკლებშიც 10 ქვეყნის ახალგაზრდა ლიდერები ჩამოიყვანეს საქართველოში და განიხილეს ახალგაზრდა სფეროში არსებული განაცვლებები, სტრატეგიები გაუცვალეთ, ასე ვთქვათ, დავსახეთ საერთო სტრატეგიები, პრაქტიკა გაუცვალეთ, როგორ შეიძლება საქართველოში არსებული განაცვლებების ანუ სწორად და ეფექტურად გადაჭრა და მოგვარება და რა ვიცი ფაქტორად დამშრომოთ ყველა დაინტერესებულ პირს. გაშვებასაც შეეხება გიორგი, ანუ აფინანსებს ავარაუდით შესაბამისი ორგანიზაციები, ნუ ხდება კონსულტაცია, წასვლა და ასე შემდეგ. ნუ ერასმუს პარკლებში როგორც ხდება, ნუ ვიცით, მაგრამ როცა ჩამოყავთ აქ, ამ შემთხვევაში ბიუჯეტი საიდან დგება, ასე ვთქვათ, ანუ ეს ხალხი თავის თავს ფინანსებს, თუ არის რაღაცა ფონდი კონკრეტული, რომელიც გაძლევს საშუალებას. ხო, ისინი რომ ჩამოდიან აქ რო ვიწევთ. ანუ ახსენერო აქ 13 მოვაწყდა. ა მაშინ უნდა ხო, რა თქმა უნდა, ანუ კონკრეტულად ამ შემთხვევაში თითქოს ტექნიკური უნივერსიტეტის ფინანსური მხარდაჭერით მოხდა. გარდა ამისა, ანუ ხო სხვა რაღაცა. ხო, ნედგარი სპონსორები, დონორები ასე. კი, ანუ თავს მარა საქართველოსში საერთაშორისო ორგანიზაციებთან უფრო აქტიურად ფიქრობ რომ ხერ თანამშრომლობა ვიდრე იმიტომ რომ საქართველოს სოციალური პასუხისმგებლობა არც ისე მაღალ დონეზე არის დიდი კომპანიების მხრიდან მაქსიმუმ social responsibility. კი, კი, social responsibility-ს რომელიც აქტიურად ფიქრობ რომ კარგი იქნება და ზოგადად ტელევიზი ანუ შეიძლება ეს იმიტომ რომ მოთხოვნაც არა ანუ ტელევიზი ანუ მე ვფიქრობ ძალიან პირველ რიგში მოხარული ვარ რომ მსგავს თემი დაინტერესდეთ და თქვენ ტელევიზია და ასე თქვენი გადაცემა ვფიქრობ რომ მსგავს მიმართულება. დიდი მოგბაძავენ სხვა ტელევიზია. ხო, სხვა ტელევიზიებიც იმედია და თუ დაინტერესდეს ნიშნავს რომ უკვე ძალიან დიდი სივრცეა. ხო, და აქედან დიახდა რა თქმა უნდა და ვფიქრობ რომ უფრო მეტი, ანუ ამ მიმართულებით ნამდვილად მეტი ახალგაზრდულ მიმართულების გადაცემები ძალიან ბევრი საინტერესო ორგანიზაცია, რომელიც ჩვენსავით აქტიურად ცდილობს ახალგაზრდებს შეუქმნას შესაძლებლობები და მიაწვდინოს ამის პოპულარიზაცია, ანუ რეგიონებზე რატო თქვი, რეალურად მან დაარის ინფორმაციის დეფიციტი. არიცან როგორ მოიძიონ რაღაც კონკრეტული პროექტი, ის პროექტები, რომელიც სიტყვაზე უფასო მოგზაურობაზეა თუნდაც ის პროექტები, რომელიც 100% აფინანსებს თუნდაც საცხოვრებელ სწავლა განათლებაზე ორივე ანუ ძალიან კაი რამეა. კი, ანუ ეს არის მე მგონია რომ არ მხოლოდ სოციალურ პასუხისმგებლობა, არამედ სახელმწიფოც აქტიურად უნდა იყოს დაინტერესებული. არა, მით უფრო როცა გიორგი ძანა რომ რეგიონალური მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია. კი, კი, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ძლიერი ხარი ამ ყოველთვის. ძალიან დიდი მადლობა გიორგი. რომ მომძანდი მონახე ასე ვთქვათ დროის იმ დიდ დეფიციტში რაღაც სეგმენტი და ბევრი რამე მოასწარით ხო ესეთი ხარტა და სტრაფა თუ მეტყოლებ და ამიტომ გონი ყველაფერი მოასწარით მადლობა ეს მიტინგი კარგი და დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის და ინტერესებისთვის და რა ვიცი ახალგაზრდებს კიდე უსურვებდი რომ ყოველთვის ეძიონ სიახლეები და წარმატებული ადამიანები. და პროაქტიულები იყვნენ, რა თქმა უნდა. დიახ, რა თქმა უნდა. თვითფასო ტელემაყურებლობა გაითვალისწინეთ გიორგის ესჩევა, შეხედეთ გურამს, როგორი პროაქტიულია და ამით ვემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. დროებით.